მოგესალმებით მეგობრებო, ჩემს YouTube არხზე. მე დოდუკა ვარ და ეს არის ჩვენი პილატესის 5 დღიანი სერიის მეორე დღე, სადაც ვიმუშავებთ მუცლის პრესზე, რომელიც არა მხოლოდ ლამაზი ფორმებია, არამედ ჩვენი სხეულის ცენტრია და ის ძირითადი ზონა, რომელიც პასუხისმგებელია შენი სხეულის სტაბილურობაზე, ენერგიაზე და მოძრაობის კონტროლზე. როდესაც მზად იქნები, შეგვიძლია დავიწყოთ. მოხარე ფეხები. დაჯექი გამართული ხერხემლით, ხელები მოკიდე ფეხებს, ჩაისუნთქე, მოამრგვალე ხერხემალი, თავი შეიდანე შიგნით მკერდის ცვლისკენ და ამოსუნთქვასთან ერთად მხრები გაშალე, კარგად გახსენი გულმკერდი და დაბრუნდი საწყის პოზიციაში. ჩაისუნთქე ისევ, გავიმეორეთ რამდენჯერმე კუდუსუნის ცვალი შიგნით, მოამრგვალე ხერხემალი, ზერა ქვევით არის მიმართული, ამოსუნთქვა. დააგრძელე კისერი, კარგად გახსენი გულმკერდი. კიდევ ერთხელ. ამოსუნთქვა. გაიშალე ზერა, წინ, ისევ. მოამრგვალე ხერხემალი და გადავედით ზურგზე. ფეხები გამართულია. მოთავსდი მატზე. ფეხის თითები იყურება შენსკენ. ხელები გადაიტანე უკან. ჩაისუნთქე. ამოსუნთქვასთან ერთად მომრგვალებული ხერხემლით წამოჯექი, ხელები ყურებთან, იდაყვები გაჭიმულია ბოლომდე. ამოსუნთქვა. ისევ დავბრუნდით საწყის პოზიციაში. თუ გაქვს, შეგიძლია იოგას ბლოკი დაიჭირო ამ დროს ხელებში. თუ არა, მატის გარდა დამატებითი ინვენტარი დღევანდელ პრაქტიკაზე არ დაგჭირდება. ისევ მოამრგვალე ხერხემალი, ხელები გულ მკერდთან გადაიტანე თავის უკან. ეცადე, რომ არ წამოხვიდე ბიძგით. ამოდი ბოლომდე მუცლის კუნთების ხარჯზე. ვაგრძელებთ. გადასვლის დროსაც ეცადე, რომ ზურგი არ დაარტყა ზედაპირს, ყველა მალის დადება იგრძენი ზედაპირზე. ერთხელაც გავაკეთოთ. ამოსუნთქვა. გადაუშვი ხელები. აქვე ჩაისუნთქე და შემდეგი ამოსუნთქვა უკვე ზევით. აქედან ოდნავ უკან გადაიხარე და ამოიტანე მუხლები და ტერფები. დააკვირდი, რომ მუხლი და ტერფი იყოს მატის პარალელურ ერთ ხაზზე. და მონაცვლეობით ტერფები ჩაიტანე მატისკენ. დავიწყოთ. მუხლები არ გაამოძრაო და არ დააშორო ერთმანეთს. 1 2 3 4 სუნთქავთ 5 6 7 8 კიდევ 2 8 1 2 3 4 5 6 7 1 8 1 2 3 4 5 6 7 და 8. ჩამოიტანე ხელები გულმკერდთან, ჩაკიდე ერთმანეთს და გადაგვაქვს გვერდებზე. 1 2 3 4 5 6 7 8. ვაგრძელებთ. კიდევ 2 8 2 3 4 5 6. ხელებს რო წამოიღებ, ეცადე, რომ მზერაც მაქსიმალურად მიაყოლო ხოლმე ხელებს. 1 8 2 3 4 5 6 7 და 8. შეგიძლია, თუ დაგჭირდება, სამი სუნთქვა შეისვენო, დადგა ფეხები, მოადუნე მუცლის კუნთები, თუ შეძლებ, პირდაპირ გადააბი ხოლმე. ხელები უკან, ხელის თითები იყურება წინ, ფეხებს ვაბრუნებთ საწყის პოზიციაში. ჩასუნთქვაზე ზედა ტანით გადაიხარე უკან, გამართე ორივე ფეხი და სწრაფად დაბრუნდი საწყის პოზიციაში. დავიწყეთ. 1 2 3 4 ვაგრძელებთ 5. ყოველთვის დააკვირდი ხოლმე, როგორ სუნთქავ. 7. კარგია. 1 8, ეს 2 8 გავაკეთოთ. 1, ამოსუნთქვა, 2, ვაგრძელებთ. 3, 4, 5, 3, 6, 2, 1, 7 და 8. კარგი. მოხარა ისევ ორივე ფეხი. ახლოს მიდი. ზედა ტანით ფეხებთან და გადავედით ზურგზე. მოვადუნე მუცლის კუნთები და დააკვირდე, რომ წელი არ დარჩეს ჰაერში, ხო, იმიტომ რომ ხერხემალი არ არის იდეალურად სწორი, როგორიც ზედაპირი და ხშირად რჩება ხოლმე ჰაერში. წარმოიდგინე, რომ გინდა ჭიპი ხერხემალს მიაკრა და ნახე ბოლომდე დადე ზედაპირზე. ამოწიე თავი და მხრები. ხელის გულები იყურება გარეთ და ცერათითის მხრიდან ესე გვერდებზე გადავიტანეთ. ოღონდ თავი აღარ ამოწიე უფრო ზევით. სადამდეც გრძნობ, რომ ბეჭები არ გიდევს, იქამდე წამოდი, თავი გაასწორე და დავიწყოთ. 1, 2, 3. ანუ უფრო მეტად გვერდებზე გადადიხარ, ვიდრე ზევით, ხო? 6. კისერი არ დაძაბო, დატვირთე მუცელი. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 1, 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 და 8. კარგია. ხელის თითები შეაცურე ერთმანეთში. დაიდე თავის უკან. იდაყვები არ მოიტანო ერთმანეთთან ახლოს, იდაყვები კარგად დააშორე ერთმანეთს. ფეხი იხრება 90 გრადუსზე და მარჯვენა იდაყვე და მარცხენა მუხლი შევაერთოთ. ჩასუნთქვაზე 1 და ამოსუნთქვა დაუშვი. 2. მაქსიმალურად გამოიხედე მარცხენა მხარეს. 3. ვაგრძელებთ. 4. კიდევ 5. 6. კარგია. 7. 1 8 1. ამოსუნთქვა. თავს როდესაც აწევ, ჩაისუნთქე, ამოსუნთქვის დროს დაეშვი. 4. ამოსუნთქვა. 5. ბოლო 3. 6. 2. 7 და 1 8. კარგია. ამოისუნთქე, დაისვენე და ვიწყებთ იგივე ხელფეხიდან. ოღონდ ჩასუნთქვაზე მარჯვენა იდაყვე, მარცხენა მუხლი, შემდეგ მარცხენა იდაყვე გარეთ, ისევ მარჯვენა იდაყვე და ამოსუნთქვაზე ჩავდივართ. დავიწყეთ. 1, 2, 3 და 4-ზე ჩადი. 1, 2, 3. ვაგრძელებთ. 1, 2, 3, 4. ჩასუნთქვა. თავისევით, ამოსუნთქვა, ჩავდივართ. 1, 2, 3, 4, 1, 2, 3 და ბოლო 8, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. ისევ შეგიძლია გადააბა, თუ დაგჭირდება, ცოტა შეისვენე. იგივე ხელფეხი და მეორე ფეხი გამართე და წრეზე დავატრიალეთ. 1. ფეხის თითები გაჭიმე. 2, 3, 4, 5, 6. ფეხს რო გაიტან, ზევიდან მაქსიმალურად დახარე მატისკენ. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 და ბოლო 8, 1. სუნთქვა არ დაგავიწყდეს, არ შეიკავო. 3, 4, 5, 6, 7 და 8. დაისვენე. მოამზადე ისევ იგივე ხელი. დააკვირდი ხოლმე ხო არ გეჭიმება კისერი ან მხრები. ხო, თავი უბრალოდ გიდევს. მთელი დატვირთვა წაიღე მუცელში. მარცხენა იდაყვი, მარჯვენა მუხლი. 1. ფეხის კუთხე აღარ შეცვალო, ხო? მოხარე 90 გრადუსზე და დაიტოვე. 3. ამას ვთქვა. 4. ვაგრძელებთ. 5. აი ესე. 6. კარგია. 7. 8. 1 8 დაგვრჩა აქეთ. 1. კარგია. 2. მაქსიმალურად ამოწიე ზედა ტანი. 3 და გაიხედე მარჯვნივ. 4. სიჩქარე შეგიძლია მერე შენი სურვილის მიხედვით შეცვალო. გააკეთე უფრო სწრაფად ან უფრო ნელა. ნელა უფრო ინტენსიური იქნება. 1-იც 8. თუ დაგჭირდეს დაისვენე, თუ არა გადავაბათ მონაცვლეობით. მარცხენა, მარჯვენა, მარცხენა დაუშვი. 1 2 3 4 1 2 3 4 1 2 3. ვაგრძელებთ. 1 2 3. კიდევ იდაყვები გარეთ. 2 3. ბოლო 8. 1 2 3 4 5 6 7 8. იგივე ხელფეხი და მეორე ფეხი გამერთე. დავიწყეთ. 1 2 3 4 5 6 7 8 1 2 3 4 5 6 7 და 8. კარგია. შეგიძლია ნახე მუხლები მონაცვლეობით გადაყარო აქეთ-იქით, რომ ეს დაჭიმული კუნთები მოადუნო, ცოტა გაწევო, გაშალო, სულ თქვა დაამშვიდო. ამოწიე თავი და მხრები. მარჯვენა ფეხს ჩაეხუტე, მარცხენა ფეხი გამართე და ჩასუნთქვა. 1 2, ოღონდ აქ მარტო წელი კიდევს. 4 5 6 7 და 1 8 1 2 3 4 5 6 7 და 8. ხა ორივე ფეხი გამართე. 1 2 3 ახლოს ფეხი 5 6 7 და 1 8 1 2 სუნთქავთ 3 4 5 6 7 და 8. ორივე ფეხი შენთან, ხელის თითები ზევით. 1 2 3 4 5 6 7 8. დაუშვი ხელები და 1 2 3 4 5 6 ყოჩაღ 7 და 8. დაისვენე. ისევ შეგიძლია მუხლები გადაყარო მონაცვლეობით აქეთ-იქით და რამდენი დროც დაგჭირდება გამოიყენო. დადგე ორივე ფეხი მოხრილი, ხელებით მოეჭიდე და ისევ ნელ-ნელა მომრგვალებული ხერხემლით წამოჭიქი. ხელები შეგიძლია შემოხვიო ფეხებს, თავი ქვევით, კისერი ხო არ დაიძაბა, ისევ ნახე. მოადუნე, მოეშვი, დამშვიდე კარგად სუნთქვა. დავასრულეთ დღეისათვის, სულ ეს იყო. იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო და ისიამოვნეთ. თხოვნა მექნება, რომ შეფასებები დამიწეროთ კომენტარებში. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, დააჭირეთ მოწონებას. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.